ჩვენი დღევანდელი გაკვეთილი არის ქვემდებარე და შემასმენელი. დავაკვირდეთ ნახაც. რა შრება ბიჭი? გარბი. ბიჭი გარბი. ბიჭი ამ შემთხვევაში არის მოქმედი საგანი. ეს ბიჭი მოქმედებს, არა? ხო, ბიჭი არის მოქმედი საგანი. ბიჭი მოქმედებს. ამ შემთხვევაში ეს იგი რა საგანის მოქმედებს? ის არის მოქმედი საგანი. ბიჭი მოქმედი საგანია და ის არის წინადადების წევრი. ჩვენ ხომ ვიცით, რომ ეს არის არსებითი სახელი, არა? არსებითი სახელი, რომელიც სულიერია თუ უსულო? სულიერია, ხო? ეს არის სულიერი არსებითი სახელი, რომელიც მოქმედებს, რომელსაც მოქმედება შეუძლია. დავიმახსოვროთ, წინადადების ის წევრი, რომელიც აღნიშნავს მოქმედ საგანს, ქვია ქვემდებარე. გარბის აღნიშნავს საგნის მოქმედებას. გარბის მოქმედებას აღნიშნავს. ის არის წინადადების წევრი, რომელიც აღნიშნავს საგნის მოქმედებას. და დაიმახსოვრეთ, საგნის მოქმედებას რომელი წევრიც აღნიშნავს, წინადადების რომელი წევრიც აღნიშნავს, ქვია შემასმენელი. დავიმახსოვროთ, შემასმენელი. ეს იყო რა? ქვემდებარე. ქვემდებარე, რომელიც მოქმედი საგანი იყო, საგანი რომელიც მოქმედებს და ის იყო ქვემდებარე და შემასმენელი არის ის, რომელი სიტყვაც აღნიშნავს მოქმედებას. თვითონ მოქმედებას. ეხლა დავაკვირდეთ, მოდი ამ წინადადებას. რა მდგომარეობაშია ბავშვი? წელს. ბავშვი? წელს. წელს აღნიშნავს საგნის მდგომარეობას. და ის არის წინადადების წევრი. წელს არის წინადადების წევრი. და აღნიშნავს რას? საგნის მდგომარეობას. საგნის მდგომარეობას. საგნის მოქმედების ან მდგომარეობის აღნიშნული სიტყვა ჩვენ ვიცით, რომ არის ზმნა. ბიჭი გარბის. ბიჭი. რა კითხვა დაესმის მას? ბი. გარბის? რა შრება? ბიჭი წევს. ბიჭი. ბი. წევს. რა მდგომარეობაშია? აქ რა შრება გარბის? რა შრება? გარბის. წევს. რა მდგომარეობაშია? ქვემდებარის კითხვები დავიმახსოვროთ. არის ბი და რა. თუ დაესმის კითხვა ვინ ან რა, ეს ყოფილა ქვემდებარე. შემასმენლის კითხვებია: რა შვება, რა საკეთებს, რა მდგომარეობაშია საგანი? მახსოვრეთ კარგად. გარბის, აშენებს, მღერის, ქვემდებარის სხვადასხვა მოქმედებას აღნიშნავს და შემასმენელი. ესე იგი, შემასმენელი რომ იყოს, ან უნდა ასრულებდეს მოქმედებას, ან უნდა ასრულებდეს მდგომარეობას. დავაკვირდეთ, გოგონა გვის. გოგონა. დავაკვირდეთ კითხვა. ვი. გოგონა. ვი. და ეს რა არის? ქვემდებარე თუ შემასმენელი? ქვემდებარე. ეს არის ქვემდებარე. ქვემდებარე. გვის. დავუსვით კითხვა. შემასმენელი. შემასმენელია და რა კითხვა დავუსვა? რა შვება? რა შვება? და ეს რა არის? შემასმენელი. შემასმენელი. ეხლა აქ დავაკვირდეთ. ქალი კერავს. ქალი. დავუსვათ კითხვა? ქვემდებარეს. ვი? ვი? და ეს რა არის? ქვემდებარე. ეს არის ქვემდებარე. კერავს. დავუსვათ კითხვა. რა შვება? რა შვება?
ხვდება? კერა, ესე იგი ეს არის შემასმენელი. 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 დავიმახსოვროთ, ქვენდებარი შემასმენელის კითხვები და ჩვენ არ აგვერევა ერთმანეთში.